არაფრის და გავიგოთ კულტურის სიახლეები. დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში დღეს ცნობილი ფოტოგრაფის კრისტიან როზეს ნამუშევრების გამოფენა გაიხსნება. კრისტიან როზე 50 წელია ჯაზისა და ფოტოგრაფიის სფეროში მოღვაწეობს. საკმაოდ მრავალფეროვანი და საინტერესოა ფრანგი ფოტოგრაფის წლების განმავლობაში დაგროვილი პირადი ფოტოკოლექციაც. კრისტიან როზე ქართველ დამთვალიერებელს 50-მდე ფოტოს წარუდგენს, რომელიც სხვადასხვა დროს ჯაზის ლეგენდებს თავად გადაუღო. ფოტოგამოფენა თბილისის ჯაზ ფესტივალის ფარგლებში დღეს 4 საათზე გაიხსნება. ეგ ესეთი იქ. გამოფენაზე დაახლოებით ჩემი 50 წლის შრომის შედეგია წარმოდგენილი. ეს ნამუშევრები, რა თქმა უნდა, ძალიან ცოტაა, მაგრამ შევეცადე ექსპოზიციაზე ყველა თაობის ლეგენდარული ჯაზ მუსიკოსი წარმომედგინა. ამ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო ფოტომასალა შევაგროვე. აქ თქვენ ნახავთ როგორც ძველ, ასევე დღეს ჯაზის სამყაროში აქტიურად მოღვაწე მუსიკოსების პორტრეტებს. ფიქრობ, ექსპოზიცია საინტერესოა.